საღამოშვიდობის უყურებთ კურიერს 6 საათზე თამთა გაზაშვილთან ერთად. საბჭოს შეზღუდვების დაწესება არ შეცვლის ქართული ეცნობის გადაწყვეტილებას, ასეთია სახელისუფლებო გუნდის პოზიცია მას შემდეგ, რაც ამერიკის სახელმწიფო დეპარტამენტმა სანქციები გამოაცხადა. ვაშინგტონმა საბჭოს შეზღუდვები ქართული ეცნობის წევრებს, დეპუტატებს, სამართალდამცველებს და კერძო პირებს დაუწესა. მათ შორის იმ ინდივიდებს და მათ ოჯახის წევრებს, ვინც სახელმწიფო დეპარტამენტის პრესპიკერის განმარტებით პასუხისგებელი ან არის თანამონაწილე საქართველოს დემოკრატიისთვის ძირის გამოთხრაზე. საუბარია 20-დან 30-მდე ადამიანზე, მათი ვინაობა არ საჯაროვდება. მეთიუ მილერის განმარტებით სავიზო მონაცემები კანონით კონფიდენციალურია, ამიტომ კონკრეტულ გვარებს ვერ დაასახელებს. აღნიშნა ისიც, რომ ეს მხოლოდ პირველი პაკეტია. ეს არ ცვლის ჩვენს დამოკიდებულებას სამშობლოს მიმართ. ეს არ ცვლის ჩვენი გადაწყვეტილების შეცვლას, როდესაც საუბარია ქვეყნის ინტერესებზე, ამ ქვეყნის მომავალზე და ამ ქვეყნის ხვალინდელ დღეზე. არავის არ ეშინია ამ სანქციების. ღიმილის მომგვრელია ეს ყველაფერი, რაც ხდება. შესაბამისად, ჩვენ გაცხადებული გვაქვს ჩვენი პოლიტიკა, რომ ვიცავთ ქვეყნის ინტერესს, გვინდა ქვეყანაში შევინარჩუნოთ მშვიდობა, გვინდა შევინარჩუნოთ სიმშვიდე, მოახდინოთ ქვეყნის ეკონომიკური განვითარება, გაძლიერება. მზად ვართ თანამშრომლობისთვის, მეგობრობისთვის, მზად ვართ იმისთვის, რომ ეს სტრატეგიული პარტნიორული ურთიერთობის გადატვირთვა მოხდეს და იყოს ნამდვილი ჯანსაღი ურთიერთობები, რაც მნიშვნელოვანია ჩვენთვის. ვიღაცისთვის შეიძლება სადღაც წასვლა ან არ წასვლა პრობლემას წარმოადგენს, ჩემთვის არსებითი მნიშვნელობა არ აქვს, როდესაც ქვეყანაზე და სამშობლოზეა საუბარი. საზოგადოება უკვე ძალიან კარგად ხედავს რეალურად რა ხდება და რა პროცესები მიდის. ეს გადაწყვეტილებაც, რაც იყო მიღებული, რომელიც უკვე გაჟღერდა რამოდენიმე კვირის წინ სანქციებთან დაკავშირებით, არის ერთგვარი წახალისება გარდაცვლილი ოპოზიციის, რომელიც არის 0, 0. მკვდარი როდის იყო ცოცხლებოდა, ხო? მკვდარს ვერ გავაცოცხლებთ. ესეა დღევანდელი ოპოზიცია. სანქციების მექანიზმი მხოლოდ შეიძლება კიდევ უფრო გაღრმავდეს და გაფართოვდეს. მისი მოხსნის პრეცედენტი პრაქტიკულად არ არსებობს. ეს ადამიანები არიან დასანქცირებული სამოქალაქო უფლებების და თავისუფლებების შეზღუდვისათვის, საქართველოში დემოკრატიის ძირის გამოთხრისთვის. შემდეგ ალბათ პირთა წრეც გაფართოვდება. ალბათ მე მოველი, რომ თვითონ სანქციების მექანიზმიც კიდევ უფრო გაღრმავდება და გაფართოვდება და მოიცავს მათ ფინანსურ დასანქცირებასაც. ეს ნიშნავს იმას, რომ დღევანდელი ხელისუფლების წარმომადგენლები არიან არასასურველი პირები და პარტნიორები ამერიკის შეერთებული შტატებისთვის. ეს ნიშნავს იმას, რომ ძალიან გაუჭირდება ჩვენს მთავარ სტრატეგიულ მოკავშირეს დღევანდელი ხელისუფლების პირობებში მისცეს ქართულ ხალხს და ჩვენს ქვეყანას ის მხარდაჭერა, რომლის გაცემაც სურს ამერიკის შეერთებულ შტატებს. ეს ნიშნავს ეკონომიკის განადგურებას და ნიშნავს კიდევ უფრო მეტ სიღარიბეს. ამერიკის შეერთებული შტატების გვერდში დგომის გარეშე საქართველო უბრალოდ ვერ გადარჩება როგორც დამოუკიდებელი სახელმწიფო. შეუძლებელია იმ საფუძვლებით, რა საფუძვლებსაც ისინი ასახელებენ, ეპყრობოდე ქვეყანას, როდესაც ამავე ქვეყანაში რამოდენიმე წლის წინ ჩვეულებრივი ამბავი რომ იყო ადამიანის უფლებების უხეში დარღვევა, არ ჰქონია რეაქცია, ახლა აკეთებ რეაგირებას კანონის დემოკრატიული პროცესის გამო, კანონის მიღების გამო. ძალიან ბევრ კითხვის ნიშანს აჩენს, რა თქმა უნდა, ეს და პირველ რიგში კითხვის ნიშანს აჩენს, რა იცვლება ამერიკის შეერთებული შტატების დამოკიდებულებაში საქართველოს მიმართ. ჩვენ ძალიან ბევრი გვაქვს გაკეთებული იმისათვის, რომ ეს ურთიერთობა ყოფილიყო და იყოს სტრატეგიული. ჩვენ ძალიან ბევრი წვლილი გვაქვს შეტანილი, მათ შორის ამერიკის შეერთებული შტატების საგარეო პოლიტიკის განხორციელებაში და სტრატეგიული პარტნიორის მხრიდან მსგავსი დამოკიდებულება ნამდვილად არის არა სწორი, ასე ვიტყოდი, ამ ვითარებაში. სახელმწიფო დეპარტამენტის მიერ დაწესებულ სანქციებს სოციალურ ქსელში გამოქვეყნებული პოსტით გამოეხმაურა საპარლამენტო უმრავლესობის ლიდერი მამუკა მდინარაძე. წერს, რომ უფლება აქვთ იცოდნენ არიან თუ არა პირველი კანონმდებლები, რომლებიც დაასანქცირეს კანონის მიღების გამო. მაინც ფიქრობ, რომ ცოტა უფრო სერიოზულად უნდა მივუდგეთ ამ ამბავს. მაგალითად, უფლება გვაქვს ვიცოდეთ ბოლო-ბოლო ვართ თუ არა პირველი კანონმდებლები მსოფლიოში, რომლებიც დაასანქცირეს კანონის მიღების გამო. ასევე ქართულ ოპოზიცია აგენტურას უფლება აქვს უფრო კონკრეტული ამბებით გაიხაროს და არა მიათეთ გამოცხადებული ზოგადი მინიშნებებით. არა ადამიანური მოპყრობაა, როდესაც აიძულებენ აგერ უკვე მერამდენედ გამოხატონ ახტაცება ყოველგვარი კონკრეტიკის გარეშე. ეს კიდევ უარესია, ვიდრე სიტყვა რუსულის ძახ
ხება შინაარში შესვლის აკრძალვით. Მათ ასეთი მოპყრობა არ დაუმსახურებიათ. Სახელმწიფო დეპარტამენტის პრესპიკერმა დღის ბრიფინგი საქართველოს საკითხზე განცხადებით გახსნა. მეთიუ მილერისგან გახდა ცნობილი, რომ ამერიკა სავიზო აკრძალვებს უწესებს ქართველი ცნობის წევრებს და პარლამენტის დეპუტატებს, ასევე სამართალდამცველებს და სხვა კერძო პირებს. სპიკერმა აღნიშნა, რომ სანქცირებული ადამიანებისთვის შეტყობინება არ გაუგზავნიათ და სიაში მყოფების შეზღუდვებზე იმ შემთხვევაში გაიგებენ, თუ ეცდებიან ამერიკის შეერთებულ შტატებში ჩასვლას. Როგორც სახელმწიფო დეპარტამენტში ითქვა, იმედი აქვთ, რომ საქართველოს ლიდერები გადახედავენ საკუთარ ქმედებებს, გადადგამენ კონკრეტულ ნაბიჯებს დემოკრატიული და ევროატლანტიკური მისწრაფ ების წინწასაწევად წინააღმდეგ შემთხვევაში ამერიკა მზადა დამატებითი ქმედებებისთვის. შეერთებული შტატები კვლავ ღრმად შეშფოთებულია ქართული ოცნების ანტიდემოკრატიული ქმედებებით, ასევე მათი ბოლოდროინდელი განცხადებებისა და რიტორიკის გამო. ეს ქმედებები საქართველოს ევროპულ მომავალს რისკის ქვეშ აყენებს და ეწინააღმდეგება საქართველოს კონსტიტუციასა და ქართველი ხალხის სურვილებს. დღეს ამ პოლიტიკის ფარგლებში ჩვენ ვდგამთ ნაბიჯებს, რომ დავაწესოთ სავიზო შეზღუდვები საქართველოს ათობით მოქალაქის მიმართ, მათ შორის იმ ინდივიდების წინააღმდეგ, ვინც პასუხისმგებელია, ან არის თანამონაწილე, ან არიან მათი ოჯახის წევრები საქართველოში დემოკრატიისთვის ძირის გამოთხრაზე. მათ შორის პასუხისმგებელია შეკრების თავისუფლებისთვის ძირის გამოთხრისთვის, მშვიდობიან დემონსტრანტებზე, ძალადობრივ თავდასხმებზე, სამოქალაქო საზოგადოების დაშინებაზე, დეზინფორმაციის განზრახ გავრცელებაზე საქართველოს მთავრობის დავალებით. სავიზო შეზღუდვების ეს პირველი პაკეტი მოიცავს ქართული ოცნების წევრებს, პარლამენტის წევრებს, სამართალდამცველებსა და კერძო პირებს. ჩვენ იმედს ვიტოვებთ, რომ საქართველოს ლიდერები გადახედავენ თავიანთ ქმედებებს და გადადგამენ ნაბიჯებს, რათა წინ წასწიონ თავიანთი ქვეყნის, დიდი ხნის დემოკრატიული და ევროატლანტიკური მისწრაფება. მაგრამ თუ ასე არ მოხდება, ამერიკის შეერთებული შტატები მზადაა დამატებითი ქმედებები გაატაროს. ვაშინგტონის გადაწყვეტილებას სოციალურ ქსელში გამოეხმაურა ამერიკელი სენატორი ჯინ შაჰინი. მივეს სალმები ამერიკის სახელმწიფო დეპარტამენტის ნაბიჯს სავიზო შეზღუდები დაუწესონ, მათთვის პასუხისგებელია საქართველოში დემოკრატიის ძირის გამოთხრესა და მშვიდობიან მომიტინგებზე თავდასხმაზე. ჩემი ორპარტიული კანონპროექტი ამ შეზღუდვებს მუდმივს გახდის, რაც ხატყობს, რომ ეს გადაწყვეტილება არ არის მოკლევადიანი შედეგი, წერს ამერიკელი სენატორი სოციალურ ქსელ X-ში. პარტნიორის მხრიდან დაშვებული დიდი შეცდომა ასეთია ხალხის ძალის შეფასება შტატების გადაწყვეტილებაზე. საპარლამენტო უმრავლესობის დეპუტატები ვაშინგტონის ქმედება სახელმწიფო ინსტიტუტებზე ზეწოლას და შიდა სახელმწიფოებრივ საქმეებში ჩარევას უწოდებენ. ხალხის ძალა საქართველოში მაიდნის სცენარის განვითარების წინაპირობებზე საუბრობს. ეს არის უხეში ჩარევა შიდა სახელმწიფოებრივ საქმეებში და სახელმწიფო ინსტიტუტებზე ზეწოლა. როდესაც კანონმდებელი სანქცირდება კანონის მიღებისთვის, ეს რა თქმა უნდა მიუღებელია, ეს არის დემოკრატიის უკუსლა და დასავლური დემოკრატიის შავი დღე. როდესაც გრიგორიადისი შეწყალებულია იმისათვის, რომ მან ჩაიდინა ძალადობა, ეს არის ძალადობის ხელშეწყობა, და როდესაც პოლიციელი სანქცირდება, ეს არის ძალადობის აღკვეთის ხელის შეშლა. ეს არის წინაპირობა იმისა, რომ თბილისშიც მივიღოთ უკრაინული მაიდანიზაცია, რასაც აუცილებლად ექნება ომის განვითარება, რადგან რეალობა ამდაგვარია, ჩვენ გვირჩევნია ვიყოთ დასანქცირებული, ვიდრე ჩვენ მოქალაქეებმა და მით უმეტეს ახალგაზრდებმა მიიღონ ომში მოწვევის ფურცლები. მართველი გუნდი, კიდევ ერთხელ ამბობ, მიყვება იმ პოლიტიკას, რომ ქვეყანაში იყოს დაცული რეალური სუვერენიტეტი, დამოუკიდებლობა და არა დამოუკიდებლობა. ჩვენი მიზანი არის, რომ პარტნიორებთან გქონდეს თანასწორუფლებიანი და ურთიერთ პატივისებაზე დამყარებული ურთიერთობა და არა ვასალური დამოკიდებულება. გამჭვირვალობის კანონის გამო ამერიკამ გაუმჭვირვალე და ასანქცირა ქართული ხელისუფლების წარმომადგენლები. ანუ რასთან გვაქვს საქმე, ხო? გამჭვირვალობის ამ ადამიანებს ანამარტო საქართველოში, თორმე ამერიკაში წეშინიათ, ხო? რას ნიშნავს ეს? სახელმდაგვარებს არ დავასახელებთ, მათაც არ შევატყობინებთ. ჩემთვის ყველა გასაკვირია ის ამბავი, თუ კონფიდენციალობის დაცვა იყო და მოსამართლეების შემთხვევაში შეიძლებოდა სახელმდაგვარების დასახელება, თუმცა არ თქვეს მიზეზი. ახლა პირიქით რაღაც აბსურდული მიზეზი მოიგონეს და არ დაასახელეს სახელმდაგვარები და ეს დაავრალეს კონფიდენციალობას. გასაკვირია ეგ ამბავი. ჩემთვის აუხსენია მაგალითად ეს ფენომენი. არც ერთი შეშფოთება, არც ერთი სანქცია არ ყოფილა იმ შემთხვევაში, როდესაც მართლმსაჯულო რეჟიმი იყო საქართველოში და დღეს რაღაც აბსურდული მიზეზი მოიგონეს სანქციებისთვის. ეს ალბათ დაკავშირებულია იმასთან, რომ უბრალოდ დეპუტატებს კენჭისყრის და კენჭისყრაში მხარდაჭერის გამო ვერ დაასანქცირეს და ვერ დაუწესეს სანქციები და მოიგონეს რაღაცა აბსურდული მიზეზი. მეტი არანაირი ახსნა ამას არ აქვს.
Cartulets Nabis deputata be Sizululis and a Sada Bulling the Saubraben. Elisopol Kazam the Macabojo Shulmagamok, Nespota Biromelits, Matit Kmitachers from Muskonom, Rabbi Mukarishem, Solda Shorats, Opel Shet of Binabsuxonian. Elisopol Kazam of some messages had his Hoker and Danuxonian, Magram Quella Shays, Alas the Dad Guinness from Xon and Labipol de Gropon and Tabsuka Sherdaba. Shet of Binabis out of Pashis Tabsuzadabs, Macabojo Shuli, Amtsutam, the Gaurkoli, Manipulat Sebi, Sank Sebit, I asset messages, the Halks, Asazordoepsters. Europastan Integrasis Komitet is tamjdomare. Opozitsiam tebaze saubrisas aghnishtos, rom dzalodoba miugebelia, tumtsa akoms gavsi kmedebebis akhalisebashi tavat khelisuflebas adanashaulobs. Mati tkmit kartule tsneba iqebs shedegebs, gadadgmuli nabijebis da rezonansuli kanonis miqebis gamo. Როდესაც ხალათ აქვს შენს ქვეყანას, მაშინ მზადუნდა იყო იმისთვის, რომ აუცილებლად ვიღაცა გნახავს, ვიღაცა მოგწერს, ვიღაცა გეტყვის, რომ ხარ მონედა მოხალათე. ამიტომ თუ ვინმე ბულიგის კამპანიას ხელმძღვანელობს ამ ქვეყანაში, მათ შორის საქართველოს მოქალაქეების წინააღმდეგ, ეს არის ქართული ოცნება. ესეთი რამეები ხდებოდა, სანამ ამ კანონს შემოიტანდნენ, სანამ ზეწოლას და ფიზიკურ დაპირისპირებას ვიხილავდით ქუჩაში. ასეთ პოლარიზებულ გარემოში, რა თქმა უნდა, ორივე მხარეს აღმოჩნდებიან ადამიანები, რომლებიც ასეთი ფორმით ეცდებიან გამოხატონ თავიანთი პროტესტი. მე ასეთ რამეს არ გავაკეთებდი, მაგრამ რაცაც დასთეს, იმას მოიმკი, პრინციპი მუშაობს აქ. მაგას უკვე ვეღარ ვარ. ფაქტია, რომელს გამოიხატება აგრესიაში, მოქარაში, მოვარდნებში, დღეს მიუვარდნენ თბილისში, მე მწერენ რაღაცა საოცრებებს. ყველა შემთხვევა ისწავლება და ყველა ვინც უკვე შესწავლილია უკავში ერთი ნაციონალური მოძრაობის იმ ფრთას, რომელიც არიან რადიკალები, დემოკრატიის პრინციპები, არ არის ეს, რაც თქვენ როგორც გაგიგიათ და ეს ფაშიზმი, რომელიც თქვენ დააწესეთ, აი ასეთ მიმართვას გავაკეთებდი. ეს ძალიან მალე გაქრება. ეს არის მართული კამპანია, რომელსაც ეწევიან აქტივისტები, ოპოზიციის და მათთან დაკავშირებული ორგანიზაციების წარმომადგენლები, რაც მიმართულია მართული გუნდის დეპუტატების შეურაცხყოფისკენ, საჯაროთაც არ ერიდებიან, მაგრამ პირადი გზავნილები, პირადი ინფორმაციის მოპოვება, ამას ახლავს კიდე ზემოდან ეს პროცესი, რასაც თქვათ შეუძლია მახინჯის სახიად მიღებული, არ არის ეს არანაირ ნორმაში არწერია და არანაირ ნორმალურ პოლიტიკურ პროცესში, რა თქმა უნდა, მიმართულია საზოგადოების კიდევ უფრო მეტად დაძაბვისკენ და კიდევ უფრო მეტად გაღიზიანებისკენ. Atlantikurma Sabchom, Sakartvelo Martvelobis Mikhedvit, Tavisupeli Kveqnebis Umaghles Kategoriashi Daasakhela. Akhali indeksebis prezentatsia da sajaro ganxilva 25 ivnisistvis aris dagegmili, ikamde gamoqveqda Tavisuplebis da Keteldgveobis Ruka, romelits 2023 tslis Tavisuplebis indeksis detalur analizis moitsavs. 164 kveqnedan Sakartvelo reitingshi Msoplios im 55 sauketeso kveqana shoris a, romelsats Tavisuplebis statusi aks minichebuli Sakartvelo Evrokavshiris kandidat kveqneb shoris ertadert aris, romelsats umaghles კატეგორია მიანიჭეს. Როგორც წესი მსოფლიოში თავისუფლება თანდათანობით და მეთოდურად ნელა უმჯობესდება, მაგრამ ორი სახელმწიფო გამოირჩევა ნახტომისებური პროგრესით, საქართველო და ხორვატია. 2012 წლის შემდგომ 10 წლის მანძილზე გაუმჯობესება საქართველოს რეიტინგში აქ არსებითი 23 საფეხურით გაუმჯობესდა საქართველოს სარეიტინგო პოზიცია და ამ გაუმჯობესებით არის მსოფლიოში მეექვსე, ევრაზიაში მეორე, ევროპაში კი პირველ ადგილზე. მონაცემები, ინდექსები, რეიტინგები აჩვენებენ სიმართლეს, აჩვენებენ რეალურ შედეგებს და რადიკალურად და კარდინალურად განსხვავდება, ვთქვათ, ლობისტური ნარატივებით ნაკვები აღქმებისაგან, რომელიც სხვადასხვა ორგანიზაციების მესვეურთანხმიდან გამოითქმის ხოლმე. Თავისუფლების ინდექსს ატლანტიკური საბჭოს თავისუფლების და კეთილდღეობის ცენტრი აწარმოებს, ძირითადად ისეფუძნება მსოფლიო ბანკის გლობალური მართლობის ინდიკატორებს და ამერიკული ორგანიზაცია Heritage Foundation-ის ინდექსებს. საბჭო ქვეყნებში თავისუფლების მდგომარეობას აფასებს ისეთი კრიტერიუმებით, როგორიცაა სამართლიანი არჩევნები, სამოქალაქო თავისუფლებები, პოლიტიკური უფლებები, კანონის სიცხადე, სასამართლოს დამოუკიდებლობა, კორუფციისგან თავისუფლება და სხვა თემაზე დილიდან კეთდება პოლიტიკური შეფასებები. Რაც არ უნდა პოზიტიური ინდექსი იყოს, რაც გულწრფელად მახარებს თუ ესესია სამწუხაროდ მოცემულობაში, როდესაც საქართველოსებამ ქვეყანა დემოკრატიიდან ავტორიტარიზმისკენ წაიყვანა და მათი წარმომადგენლები არიან შეერთებულ შტატებსგან სანქცირებულები, ეს ინდექსები განგრძობითობაში იქნება ნეგატიური იმ შემთხვევაში, თუ არ მოხდა თავისუფალი სამართლიანი არჩევნები ხელისუფლების ცოლად. არ მიეკუთვნება იმ კატეგორიას, რომ ყველაფერი იცის და ყველაფერზე პასუხი აქვს. არის საკითხები, რაც არ ვიცი რა ინდექსებით
ფასდება ეს ყველაფერი. ოპოზიციის ლიდერების ცემა დღისით მზისით, შემდეგ სპეცრაზმის მიმართნა, შემდეგ აქციაზე მისული პატარა ბავშვებზე დარეკვა, შემდეგ პოლიციის გამოყენებით ხალხის დაკავება და მერე სასამართლოში 5000 ლარიან ჯარიმები, ეს დემოკრატიის ნიშანია ხალხო? თავს ვარ მოვიტყვებ, არ ვიცი, ეტყობა ძველია. საქართველოს ხელისუფლება ყველა კრიტერიუმით და ყველა პარამეტრებით არის გაცილებით წინ ვიდრე ის ქვეყნები, თუნდაც პირდაპირ თქვათ, თუნდაც მოლდოვეთი, უკრაინა, ყველა ის ქვეყანა, ვისაც მაშინ კანდიდატის სტატუსი მიცეს და საქართველო დაჩაგრეს და ეს იყო პოლიტიკური გადაწყვეტილება და ვიცით, ეხა არ დაბრუნდები თუ რა იყო ამ ყველაფრის მიზეზი. დღესაც ყველა კრიტერიუმით საქართველო არის წინ. მზად არის იმისთვის, რომ ის 9 პუნქტიანი გეგმა, რაც არის წარმოდგენილი ზაფხულისთვის, მთლიანად შესრულებული იყოს და ქვეყანა მზად არის იმისთვის, რომ გაიხსნას მოლაპარაკებები. თუმცა აქაც მგონია, რომ იქნება პოლიტიკური გადაწყვეტილება მიღებული, იქნება შანტაჟი. ყველანაირი მიმართულებით საქართველოს დგავს წინ ნაბიჯებს. თუ კი რაიმე წარმატებას მივახციეთ ბოლო წლების განმავლობაში, ეს არის ჩვენი გუნდის და ქართველი ხალხის დამსახურება და რა თქმა უნდა, სასიამოვნოა, როდესაც თეთრზე გეუბნებიან ეთრზე ნაცარს არ გაყრიან თვალში. აი ამ მაჩვენებლებით ჩვენ ატლანტიკური საბჭოს წევრების მიხედვით მოხდით უმაღლეს კატეგორიაში. უფრო მეტსაც ვიტყვი, რომ კანდიდატ სახელმწიფოებს შორის, ევროკავშირის კანდიდატ სახელმწიფოებს შორის და ესეთი 11 ქვეყანა, საქართველო იყო ერთადერთი სახელმწიფო, რომელიც მოხდა უმაღლეს კატეგორიაში. მეცაც ვიტყვი, რომ საქართველო ასევე აღმოჩნდა, რომ არის ევროკავშირის ზოგიერთ ქვეყანაზე უფრო წინ ამ თვალსაზრისითაც. ამიტომ, რა თქმა უნდა, ეს ერთამეზე მეტყველებს, რომ დემოკრატიული ინსტიტუტები საქართველოში ვითარდება. წინასწარი პატიმრობა შეეფარდა ტერორიზმის საქმეზე დაკავებულებს, ორივე მათგანი დუმილის უფლებით სარგებლობს. ადვოკატმა სასამართლოს ხდომაზე 10000 ლარიანი გირაოს შეფარდება მოითხოვა, თუმცა შუამდგომლობა არ დაკმაყოფილდა. საქმეს გრიფით საიდუმლო ადევს, ხდომა დახურული იყო უცხო ქვეყნის ტერორისტულ ორგანიზაციაში გაერთიანება ან ტერორისტულ საქმიანობაში დახმარება. ეს არის მუხლი, რომლითაც ძიება მიმდინარეობს, ხოლო დაკავებულებს ბრალი წარდგენილი აქვს ცეცხლსასროლი იარაღის და საბრძოლო მასალის შეძენა შენახვაზე. სპეცსამსახური ტერორისტული ორგანიზაცია ისლამური სახელმწიფოს კვალზე საუბრობს. ბექა ბატურაშვილი, გაგაცნობთ თემის დეტალებს. ბექა, რა კომენტარები გააკეთეს მხარეებმა? დაკავებულებს დუმილი არც ამჯერად არ დაურღვევიათ. დახურული ხდომა იყო, თუმცა ჩვენ ვესაუბრეთ ადვოკატს, პროკურორს, რომლებმაც მოგვიყვეს იმ ფარგლებში, რაც შესაძლებელი იყო გრიფის მქონე საქმეზე, თუ რა ხდებოდა სასამართლო პროცესზე. არც ერთ დაკავებულს, არც ლავასოღლის და არც წულუკიძეს არანაირი რეპლიკა არ ქონია. ადვოკატი ამბობდა, რომ მას დიდი მოლოდინი არ ქონდა, თუმცა იმის რომ გათავისუფლდებოდა, თუმცა მაინც დააყენა შუამდგომლობა 10000 გირაოს ლარის გირაოს სანაცვლოდ გათავისუფლების შესახებ. პროკურატურა ცალსახად ითხოვდა პატიმრობას და სწორედ ეს მოთხოვნა არის დაკმაყოფილებული სასამართლოს მიერ ამ ეტაპზე. ბრალი ჯერჯერობით არის ერთ მუხლთან მიმართებაში წარდგენილი, ეს არის იარაღის უკანონო შეძენა შენახვა ტარება, თუმცა ამ საქმის ძირითადი არსი მდგომარეობს ტერორიზმის ბრალდებაში და სწორედ ამ მუხლით დაიწყო ძიება და ამ მტკიცებულებების მოძიებას და ანალიზს ცდილობს ახლა გამოძიება, რომ საბოლოოდ გადაკვალიფიცირდეს საქმე და გამოძიება მიიღოს შედეგი ტერორიზმის საქმესთან დაკავშირებით. მთავარი სიმბოლოები და მთავარი მტკიცებულებები ამ საქმეში დევს, რომელიც სწორედ ტერორიზმზე მიანიშნებს, ეს არის პირველ რიგში ISIS-ის დროშები, რომლებიც ამოღებულია დაკავებულების ბინებიდან და სხვა სიმბოლიკა, რომელიც უკავშირდება ტერორისტულ ორგანიზაციას და ასევე დიდი რაოდენობით ცეცხლსასროლი იარაღი და ასაფეთქებელი მოწყობილობები, საუბარია ავტომატურ იარაღზე, პისტოლეტებზე და ხელყუმბარებზე, რომლებიც იპოვეს ჩხრეკის დროს ბათუმში ჩატარებული სპეცოპერაციებისას. ჩემი დაწესრიგება ისარგებლა დუმილის უფლებით, რომელიც მას გამოთქვამს მიჩებული. შესაბამისად, მას არანაირი რეპლიკაც არ გაუკეთებია. ჩემი შემდგომობა იმით იყო დასაბუთებული, რომ შესაძლებელია მსგავსი კატეგორიის დანაშაულზე შეუფარდოს მოსამართლემ გირაო, ვინაიდან დამატებითი ღონისძიების სახით შეუძლია მოსამართლეს დააკისროს საზღვრის კვეთის აკრძალვა, პასპორტის ჩაბარება სამართალდამცავ ორგანოებზე, გამოცხადება გარკვეული ინტერვალით პოლიციაში. სასამართლომ
დააკმაყოფილა ჩვენი შუამდგომლობა და ორივე ბრალდებულს შეუფარდა პატიმრობა. ამ ეტაპზე ბრალდებულებს ბრალათედებად მხოლოდ სასასვლელი არ არის შეძენა შენახვა, რაც ეხება ტერორის დანაშაულს, საქმეზე გრძელდება გამოძიება, მას შემდეგ დასრულდება გამოძიება, უკვე ქვეყნდება ის სურათი, რაც საბოლოოდ მიეცემა საბოლოო კვალიფიკაცია. გარდა ემკვიდრებების, რომლებიც ბრალად დაედოთ ბრალდებულებს, ანუ შეხეკის შედეგად ამოღებული ეს სასახლე იარაღები, საბრძოლო მასალა და ასაფეთქებელი მოწყობილებები, ასევე ვადასტურებ, რომ ამის გარდა არსებობს სამკვიდრებულებებიც, მათ შორის აუდიო მკვიდრებულებებიც. იქიდან გამომდინარე, რომ საქმეს ადევს გრიფის აირუმლო, ბევრი გარემოება არ არის ცნობილი ოფიციალურ ვერსიებთან დაკავშირებით, საიდან ქონდათ იარაღი დაკავებულ პირებს, რა გეგმებით მოქმედებდნენ ისინი, ვისთან ქონდათ კომუნიკაცია, ეს ყველაფერი ძიების ეტაპზეა და ეს წარმოადგენს სწორედ ახლა როგორც სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის, ასევე პროკურატურის მთავარ ინტერესის საგანს, რომ დადგინდეს მათი კავშირები ტერორისტულ ორგანიზაციასთან. სასამართლო პროცესის უკვე არსებით განხილვაზე გადავა ეს საქმე, დაინიშნა ივლისის თვეში და სწორედ ამის შემდეგ უფრო შესაძლოა მეტი გავიგოთ, შესაძლოა ამ დრომდე, ვიდრე პირველი სასამართლო სხდომა გაიმართება არსებით განხილვის ეტაპზე, მოხდეს მუხლის გადაკვალიფიცირებას, ჯერჯერობით ბრალდება მხოლოდ წარდგენილია იარაღის უკანონო შეძენა შენახვა ატარებასთან დაკავშირებით. მადლობა, ბექა პატურაშვილი საუბრობდა პირდაპირ ეთერში. 3 მილიონ ლარზე მეტი გადასახადისთვის თავისარდების ფაქტი პროკურატურამ ერთ პირს ბრალი წარუდგინა. საუბარია ერთ-ერთი კომპანიის ყოფილ დირექტორზე. გამოძიების ინფორმაციით 2014-2018 წლებში ის შემოსავლების დეკლარირებას არასწორად ახდენდა და დაკავებულს 5-დან 8 წლამდე პატიმრობა ემუქრება. ევროკომისია რეკომენდაციას აძლევს ევროკავშირის საბჭოს, დაიწყოს უკრაინისა და მოლდოვის ევროკავშირში გაწევრიანების მოლაპარაკებები. ამის შესახებ ევროკომისიის წარმომადგენელმა ანა პიზონერომ განაცხადა. წევრ ქვეყნებს განახლებული ინფორმაცია მივაწოდეთ და ახლა გადაწყვეტილება მათ ხელშია, განაცხადა ევროკომისიის წარმომადგენელმა. მისი განმარტებით უკრაინისთვის მოლაპარაკებების დაწყების პირობებს წარმოადგენდა ანტიკორუფციული რეფორმები, პოლიტიკური ლობირების შეზღუდვა, თანამდებობის პირებისთვის ქონების დეკლარირების წესები და ეროვნული უმცირესობების ენის დაცვა. უკრაინის პრემიერ-მინისტრმა დენის შმიგალმა დაადასტურა, რომ ევროკომისიამ უკრაინასთან გაწევრიანების შესახებ მოლაპარაკებების დაწყებას მხარი დაუჭირა. ფილმეთ უეცდება დროებითი საზღვრების დახაზვას, ეს იქნება მხოლოდ პაუზა ახალ ომამდე. ჩვენ არ გვაქვს დამარცხების უფლება, ამის შესახებ უკრაინის პრეზიდენტმა საფრანგეთის პარლამენტის ქვედა პალატაში სიტყვით გამოსვლის ეს განაცხადა. როგორც ვოლოდიმირ ზელენსკი აღნიშნავს, რუსეთ-უკრაინის ომი ევროპის ბედს განსაზღვრავს. მისი განცხადებით ვლადიმერ პუტინი არის ანტიევროპა, თავისუფლების და თანასწორობის საპირისპირო. ჩვენ ცხოვრობთ დროში, როდესაც ევროპა კვლავ აღარაა მშვიდობის კონტინენტი, დროში, როცა სამწუხაროდ ნაციზმი ისევ ბრუნდება, როცა სამწუხაროდ ევროპაში ისევ მიწასთან ასწორებენ ქალაქებს და წვავენ სოფლებს, როცა ევროპაში ისევ არის ფილტრაციის ბანაკები, დეპორტაცია და სიძულვილი, რაც ახალ რუსულ კულტად იქცა, როდესაც კვლავ ცდილობენ ძალით შეცვალონ ევროპა და აცხადებენ, რომ ზოგიერთი ერი არ იმსახურებს დამოუკიდებელ არსებობას. შეხედეთ, რა აქცევს პუტინი საკუთარ ქვეყანას და საკუთარ ხალხს. ეს არის გაუფასურებული ცხოვრების ტერიტორია. ფაქტობრივად ყველაფერი იმის საპირისპირო მხარე, რაც ჩვენთვის ღირებულია: თავისუფლების საპირისპირო, თანასწორობის საპირისპირო, ძმობის საპირისპირო, ევროპის საპირისპირო. სწორედ ეს არის პუტინი. ბაიდენი პუტინის მუქარას პასუხობს. ამერიკის პრეზიდენტმა განცხადება ABC ჟურნალისტთან ინტერვიუს დროს გააკეთა, თქვა, რომ პუტინი დიქტატორია და ამერიკა უკრაინის მხარდაჭერას განაგრძობს, თუმცა აქვე განმარტა, რომ უკრაინისთვის მიწოდებული ამერიკული იარაღი არ იქნება გამოყენებული დარტყმებისთვის მოსკოვზე, ზოგადად რუსეთის ტერიტორიის სიღრმეში, რადგან შტატებს ამაზე ნებართვა არ გაუცია. უკრაინისთვის ჩვენ მიერ გადაცემული იარაღის გამოყენება ნებადართულია რუსეთის საზღვრის სიახლოვეს, საიდანაც რუსული შეიარაღება უკრაინაში კონკრეტულ მიზნებზე თავდასხმისთვის გამოიყენება. რუსეთში 200 მილის სიღრმეში, ასევე მოსკოვზე ან კრემლზე დარტყმების განხორციელების ნებას არ ვრთავთ. პუტინს 40 წელზე მეტია ვიცნობ, ის 40 წელზე მეტია პრობლემებს მიქმნის. უწესო ადამიანი და დიქტატორია. ერთდროულად ცდილობს შეტევა განაგრძოს და საკუთარი ქვეყნის ერთიანობა შეინარჩუნოს. დონალდ ტრამპმა განაცხადა, რომ პრეზიდენტ ბაიდენს აკონტროლებენ ძალიან ბოროტი ძალები. ამის შესახებ ყოფილმა პრეზიდენტმა ტელეწამყვან დოქტორ ფელისთან მიცემულ ინტერვიუში განაცხადა, ისაუბრა მის წინააღმდეგ სასამართლო საქმეებზეც, თქვა, რომ პროცესები პოლიტიკური ბრძოლის ინსტრუმენტია.
ძალიან ძლიერი უნდა იყო, ვიბრძვით ძალიან ბოროტი ძალების წინააღმდეგ, ისინი ძალიან ჭკვიანები არიან. არსებობენ ადამიანები, ვინც ბაიდენს აკონტროლებენ, ფიქრობ, ვიცი კიდევ ვინ არიან. ენერგიულები არიან, შესაძლებელია მათ საკუთარი ავადმყოფური იდეოლოგიის ნამდვილად სჯერათ. ამის მიუხედავად, ჩვენ ჭკვიანები და თავდაჯერებულები უნდა ვიყოთ. ნიდერლანდებში ევროპარლამენტის არჩევნებში მემარცხენეთა და მწვანეთა კოალიცია ლიდერობს. ნიდერლანდების საზოგადოებრივი მაუწყებლის ეგზიტ პოლის მიხედვით მეორე ადგილზე ულტრამემარჯვენე თავისუფლების პარტია გავიდა. წინასწარი შედეგებით ახალი მოწვევის ევროპარლამენტში ვილდერსის პარტიას 7 დეპუტატი ეყოლება, ხოლო მემარცხენეთა და მწვანეთა კოალიციას 8. ნიდერლანდებში გამართული არჩევნების საბოლოო შედეგები 9 ივნის ღამით მას შემდეგ გამოცხადდება, რაც ხმის მიცემის პროცესი ევროკავშირის 27-ვე წევრ ქვეყანაში დასრულდება. Ისევ საქართველო ნაძალადევის რაიონში დავით იოსელიანის ქუჩაზე წყალარინების ცენტრალური ქსელის მოწყობა მიმდინარეობს. ადგილზე კახა კალაძე იმყოფებოდა. სამუშაოები 5 მრავალსართულიანი კორპუსის მოსახლეობის თხოვნით დაიწყო. მათ უმრავლესობას დევნელი სტატუსი აქვს. პროექტის შედეგად 5-ვე კორპუსი ცენტრალური ქსელით ისარგებლებს. სამუშაოების ღირებულება 1.500.000 ლარია. პროექტი აგვისტოში დასრულდება. ამ პროექტით, ესე იგი, მთლიანად ეს პრობლემა, რომელიც ადგილობრივ მოსახლეობას აწუხებდა, მოწესრიგებული იქნება, აგვისტოში მთლიანად დამთავრებული იქნება სამუშაოები. გარდა ამისა, საგზაო ინფრასტრუქტურის პროექტი იქნა განხორციელებული, აქ იყო უმძიმესი მდგომარეობა, მოხდა საცხოვრებელი ფართების დაკანონება ამ ოჯახებისთვის და აგვისტოში ეს უდიდესი პრობლემა, რაც აწუხებდა, მთლიანად მოწესრიგებული იქნება. ასევე თხოვნა იყო მოსასვენებელი სივრცის სტადიონის გაკეთების და ამასაც პირდებით, რომ არის ირგვლივ ტერიტორიები, სახელმწიფო მიწები, რომელსაც ამოვიღებთ და განმახორციელებთ პროექტს, სტადიონს ამ ოჯახებისთვის და პატარებისთვის. რამდენიმე ლოკაციაზე ერთდროულად ხორციელდება სამუშაოები და ვფიქრობთ, რომ ზაფხულის ბოლომდე ამ სამუშაოებს მოვრჩებით, დავამთავრებთ და ამოსახლეობას ეს პრობლემა მოუგვარდება. ბიუჯეტი ამ პროექტისთვის გამოყოფილია 1.5 მილიონი ლარი და, როგორც მოგახსენეთ, ზაფხულში სრულად დამთავრებული იქნება. კახეთში ადგილობრივ მეწარმეებთან შეხვედრა გაიმართა რეგიონის მცირე და საშუალო ბიზნესის წარმომადგენლების სახელმწიფო პროგრამის აწარმოე საქართველოში სიახლეებს და საკონსულტაციო ცენტრების საქმიანობას გაეცნენ. შეხვედრაზე სააგენტოს დირექტორმა ბიზნესის მხარდაჭერის მექანიზმებსა და მათი გამოყენების შესაძლებლობებზე ისაუბრა. კახეთის საკონსულტაციო ცენტრი მარტში გახსნეს. საკონსულტაციო ცენტრი ექნება როგორც საინფორმაციო ტიპის ხასიათი, გაიგებს კახელი მეწარმე ინფორმაციას არსებული პროგრამების შესახებ, არა მარტო აწარმოებს საქართველოს ქვეშ, არამედ ნებისმიერი სახელმწიფო უწყების, მათ შორის საერთაშორისო ორგანიზაციების ნაწილში თუ რაიმე დახმარება არის რეგიონში. და ამასთან ერთად მეორე, ჩვენ ჩაუტარებთ მეწარმეებს ადგილზე დიაგნოსტიკას და შევთანხმდებით იმ ყველაზე სხვილ გამოწვევებზე, რომელიც მეწარმეს ექნება და შემდეგ ამას მაქსიმალურად ფინანსურად უზრუნველყოფთ იმას, რომ საკონსულტაციო მომსახურებით მეწარმეებმა გამოასწორონ თავისი ბიზნეს პროცესი. აწარმოეს პროექტში იყო ტრენინგებში ჩავერთე, პროდუქტიული იყო, იქიდან გამომდინარე ისეთი ინფორმაცია მივიღე და ის გამოცდილება, რომელიც ჩემს ბიზნესის განხორციელებაში მიხმარება, აწარმოო მიხმარება იმაში, როგორ მოახდინო ჩემი ბიზნესის პოპულარიზაცია, სწორი გარყიდვები, სწორი მარკეტინგი და განვითარება. ექსპო ჯორჯიაში ღვინის და ალკოჰოლური სასმელების მე-16 საერთაშორისო გამოფენა გაიხსნა. მონაწილეებს შორის არის როგორც ქართული, ასევე სხვადასხვა ქვეყნის 200-მდე კომპანია. გამოფენის პარალელურად გაიმართება ყოველწლიური კონკურსი, რომლის ფარგლებშიც საერთაშორისო ღვინის ექსპერტები 7 ნომინაციაში გამარჯვებულებს დააჯილდოვებენ. საერთაშორისო ღვინის გამოფენები მნიშვნელოვანია ქართული ღვინის საერთაშორისო დონეზე, ასე ვთქვათ, პოპულარიზაციისთვის და ბაზრის დივერსიფიკაციისთვის. დღეს გვაქვს შესაძლებლობა კიდევ ერთხელ დავაფიქსიროთ, რომ საქართველოა ღვინის სამშობლო, დავაფიქსიროთ, რომ საქართველო არის, ასე ვთქვათ, უნიკალური ღვინების მწარმოებელი და, ასე ვთქვათ, ვიამაყოთ იმ 8000 წლიანი ღვინის წარმოების უწყვეტი ისტორიით. ღვინის გამოფენა ექსპო ჯორჯიას ორგანიზებით ტარდება უკვე მე-16-ე, თან მე-16-ე წელი არის. ამასთან ტარდება ასევე პარალელურად ღვინის საერთაშორისო კონკურსი, სადაც საერთაშორისო სპეციალისტები არიან მოწვეული და ისინი აფასებენ ქართული ღვინის ხარისხს და ვფიქრობთ, რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი ინდუსტრიისთვის, იმისთვის, რომ ეს ხარისხი განვითარდეს.
Rustavshi Mokan daketa sartashersu simpoziumi gaixsneba 20 dghis ganmalobashi Rustavis parki 8 kartvel da 5 utskhol skulptors umaspinzlebs. Proekt sapudzveli 90-ian tslebshi chaeqara khangzlevi pauzis shemdegi simpoziumi 2016 da 2017 tslebshi chadarda. Ხოდათიან წლებში დაიწყო ჩვენი ქალაქის სწორედ მოქანდაკეებით შევსება, ძალიან ბევრი უცხოელი მონაწილეობდა მაშინაც და ახლაც რუსთავს ხუთი უცხოელი მოქანდაკე ესტუმრა, ზულჯამში 13 მოქანდაკე ერთი თვის განმავლობაში შექმნია სკულპტურებს, რომელსაც ქალაქის მასშტაბით სხვადასხვა სივრცეში განვათავსებთ. ვიხარია, რომ ტრადიცია აღდგა. დღეს რუსთავის მერის ინიციატივით, უშუალოდ მერის ჩართულობით ეს ტრადიცია აღდგა და ეს სიმპოზიუმი გამართა, რაც მნიშვნელოვანია ჩვენი ქალაქისთვის, რუსთავისთვის. ამ შემთხვევაში აღნიშნული ქანდაკებები განთავსდება რუსთავში, ყველა შეიძლება მისი მონახულება. ეს არის კურიერი 6 საათზე, რეკლამის შემდეგ კვლავ პირდაპირ ეთერში ვართ. საქართველოს ეროვნულმა ნაკრებმა ავსტრიულ შეკრებაზე სრული შემადგენლობით პირველად ივარჯიშა. ფრანგულ მეცთან ერთად საკლუბო სეზონის დასრულების შემდეგ ეროვნულ გუნდს გიორგი მიქაუტაძე შეუერთდა. საწვრთნო პროცესში 26-ვე ფეხბურთელი მონაწილეობდა. ვარჯიშზე ძალიან კარგი განწყობაა, ყველანი ერთმანეთს გვერდში უდგავართ, ყველანი მოტივირებული ვართ 120%. აი რამდენად მნიშვნელოვანია ეს ტურნირი ჩვენთვის და ეს ტურნირი მთლიან საქართველოსთვის, მთლიანად გაცნობიერებული გვაქვს. საქართველოს 21 წლამდელთა ნაკრები ყაზახეთის ეროვნულ ნაკრებს შეხვდა მატჩში 0-0 დასრულდა. მიხალ მესხის სახელობის სტადიონზე გამართულ დაპირისპირებაში ჩვენი ნაკრები პირველ მეწუთებიდან უპირატესობას ფლობდა, თუმცა გოლის გატანა ვერ მოახერხეს, რამაც სვანეთის გუნდს ევროპის ჩემპიონატის შესარჩევ ციკლში მოლდოვასა და ნიდერლანდებთან მნიშვნელოვანი შეხვედრების შემოდგომაზე ელოდება. ახალგაზრდული ნაკრები ჯგუფში 13 ქულით მეორე პოზიციაზეა. ჩვენ გვაინტერესებდა ის თამაშის ხარისხი, პლუს ახალი ფეხბურთელების ნახვა და ესევე ის დავალებები, რასაც ფეხბურთელები უკვე ამ შეკრებაზეც და მანამდეც დავალებები, რასაც ფეხბურთელები იღებენ ვარჯიშებზე, მისი რეალიზება იყო ჩვენთვის ყველაზე საინტერესო უკვე ისეთ გუნდთან, როგორიც არის ყაზახეთი, ისეთი კომპაქტური, მებრძოლი, დაცვიდან მოთამაშე გუნდი გაგვიჭირდა და ამით, რა თქმა უნდა, უკმაყოფილო ვარ. ლაშა ბექაური ევროპის ოლიმპიურმა კომიტეტმა ევროპული თამაშების საუკეთესო სპორტსმენად დაასახელა და იანეშ კოჩიანაჩიჩის სახელობის სპეციალური ჯილდო გადასცა. რიგით 53 დაჯილდოება ბუქარესტში გაიმართა. ცერემონიას ესწრებოდნენ საერთაშორისო ევროპის და საქართველოს ოლიმპიური კომიტეტების პრეზიდენტები. საუკეთესო ქალი სპორტსმენის ჯილდო იტალიელ ტყვის მსროლელ ჯესიკა როსისერგო. პირველად გამართა ისტორიაში ევროპული ოლიმპიური თამაშების საუკეთესო სპორტსმენის დაჯილდოება და ეს უდიდესი ჯილდო მერგო მე და ეს უდიდესი ჯილდო მიდის საქართველოში, რაც ჩემთვის პირადად ძალიან სასიხარულოა და ძალიან დიდი მოტივაცია სამომავლოდ. პირველად ჩვენი ლეგენდარული სპორტსმენი დაჯილდოდა ევროპის ოლიმპიურმა კომიტეტმა, რომელმაც გადაცა იანეს კოჩიანაჩიჩის პრიზი. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ოლიმპიური თამაშების წინ. მინდა ლაშა ბექაურს მიულოცო ეს ჯილდო. თორაძის სახელობის საერთაშორისო ფესტივალს თბილისი უკვე მეორედ მასპინძლობს. 13-დღიანი ფესტივალი კლასიკური მუსიკის საღამოებს და მასტერკლასების სერიას აერთიანებს. გამოიცა წიგნიც, რომელიც ლექსო თორაძეს ეძღვნება. საინტერესო 12 დღე გველის წინ, გარდა იმისა, რომ უამრავი უმაღლესი რანგის არტისტი ჩამოდის და მიიღებს მონაწილეობას ფესტივალში, ასევე გვექნება მასტერ კლასები, რომელსაც ბატონ ლექსი თორაძის ყოფილი სტუდენტები ჩაატარებენ, მათ შორის მეც, ალექსანდრე კორსატია, გიორგი ვაჩნაძე, ვახტანგ კოდანაშვილი, ასევე კრისტიან ბლეკშოუ, არაჩვეულებრივი ინგლისელი პიანისტი, ქალბატონ ელიზაბეთ ლეონსკაია სოლო კონცერტი გვექნება, ეროვნული სიმფონიური ორკესტრის და ნიკოლოზ რაჭველის მონაწილეობით იქნება გაბრიელ პროკოფიევის, ეს არის სერგეი პროკოფიევის შვილიშვილი და ბატონი სოსო ბარდადაშვილის მუსიკის საღამო. დღეს უკვე მეორედ თორაძის საერთაშორისო მუსიკალური ფესტივალი იწყებს სტარტს. არაჩვეულებრივი 6 კონცერტი გელოდებათ წინ, უამრავი მასტერკლასი, ლექცია, კინოების, კინოფილმების ჩვენება, საუბრები მუსიკაზე, შეხვედრები და 19 რიცხვში ეს ყველაფერი დაგვირგვინდება ლეგენდარული პაავო იარვის, რომელიც მსოფლიო დონის დირიჟორია, პირველად ჩამოდის ხალხში საქართველოში პაავო იარვისა და თბილისის ახალგაზრდული ორკესტრის კონცერტით. ასეთი იყო კურიერი 6 საათზე. დღის ყველა ამბავი ცოტა შეგიძლიათ ნახოთ რუსთავ ვერიჯის ზემო ორ შაბათამდე გემშვიდობებით.